ხაჩაპური, ხაჩაპური, დღეს ვიმყოფებით სოფელ მაჭახელაში, ავთოს მარანშია ეს კაი კაცი. ამის მარანშიც შევიდეთ ვნახოთ. თვითონ აკეთებს ღვინოს, თავის ყურძენი აქვს. გაწითელი, ცოლიკაური, ქინძმარაული, ალადასტური, საფერავი. ეხლა ავიდეთ ხედებსაც გაჩვენებთ. ძალიან მაგარი ადგილია. ის ცოლიკაურია მაგალითად. ცოლიკაური. ანუ კარტოფილი, კიტრი, პამიდორი თქვენი გაქვთ. ეს ყურძენი, ლობიო. ძალიან მაგარი ადგილია. მესაქონლეობა ეს ყველაფერი. მესაქონლეობა, რძე, მაწვენი, ქათმები. ეს სიმინდის სახლი. იქ ინახავთ თქვენ სიმინდს. ხო, სიმინდი, კი. რო ჰაერმა იმას აქნას იტრიალებს და ეს ვენახი. იქ პატარა არის ჩხაველი. აჰა. იქ ალადასტური. ძალიან მაგარია. ცოლიკაური, ჩხაველი, ალადასტური. შეყვარებულები თუ ამოვიდნენ და გადაწყვიტეს სულ ცოტა დაქორწინება, აი საპატარძლო კაბა აგერ არის. ეს სასტუმრო ოთახი, საპატარძლო კაბა, ნუ პატარძალი გაიქცა მოკლედ. ოთახიდან ნახე როგორი ხედია, გასწაულია. აუ ერთი დღე მაინც უნდა ამოხვიდეთ, ერთხელ მაინც უნდა ამოხვიდეთ აქ. ნახე, აქედან თურქეთის საზღვარიც ჩანს. აი თოვლი რო არის, მანდ უკვე თურქეთი იწყება. ნუ პრინციპში თურქეთი არ არის ჩვენი ტერიტორია, მაგრამ უკვე ტერიტორია, კი. უკვე მაგაც წაიღეს, რო ათათურქის და ლენინის და უთხრა. მოკლედ ესეთი ამბებია რა.